სოფელ ახალსოფელში წმინდა გიორგის სახელობის ორსაუკუნოვან ეკლესიაში წირვალოცვა გასული წლის იანვრიდან აღდგა. განახლებული ტაძარი ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტმა მეუფე გიორგიმ თავადაკურთხა. მე-19 საუკუნის 60-იან წლებში აგებული ეკლესია 80 წელი უმოქმედო იყო. თუმცა სოფლის მკვიდრის ბერი მამადავითის უშუალო მონდომებითა და უამრავი ადამიანის შემოწირულობებით, რომელთა შორის საბერძნეთში მცხოვრები ქართველების წილი დიდი იყო, ტაძარი აღდგა. სიწმინდეები ჩამოაბზანე, 12 სიწმინდე ჩამოვიტანე, წმინდა გიორგის სიწმინდე თავის ნუსკუმაც გაკეთებულია, ყველაფერი ახლა დავაბზანებთ ახალსოფლის წმინდა გიორგის მონასტერში. ჩამოვიტანეთ, რა თქმა უნდა, მეუფეს კურთხევით უკრაინიდან ჩამოვიტანე, სხვადასხვა იმიდან მოვიპოვე ეს სიწმინდეები, დაგლოცოთ ღმერთმა, დალოცოს ყველა ტყიბულის მრევლი, მთელი საქართველოს ლოცვაბერი დავითი. მამა დავითს წინაპრების ეკლესიის აღდგენის შემდეგ ტაძართან ახლოს დედათა მონასტრის გაკეთების იდეა გაუჩნდა. ტყიბულისა და თერჯოლის მიტროპოლიტის მეუფე გიორგის ლოცვაკურთხევით იდეა რეალურ საქმედ იქცა და ტაძრის მიმდებარედ სახლი შეიძინეს. ავარიული შენობის სარეაბილიტაციოდ უკვე ძირითადი სამუშაოები ჩატარებულია. დედათა მონასტრის მშენებლობის ხარჯებიც მამა გიორგი ბასილაძის ათენში მცხოვრებმა მრევლმა გაიღო. უფეს უთხარი, დედათა მონასტერი ხوار გაგვეკეთებინა, მიტომ უთხარი, რომ იქ ბევრს სურვილი გაუჩნდა მოლოზნობის, მითუმეტეს ხანში შესული ცოტა ხალხი და ქალები. ჩავიყვანე მეუფე და ვაჩვენე მე ეს ადამიანები იქ საბერძნეთში. ძალიან მოეწონა ლეგენდის საუბარი, ყველაფერი მეუფეს და მე უთხარი მეუფეს, თუ დამთავრდებით, დედათა მონასტერი გავაკეთოთ და გადაკეთდეს ეს მონასტრად, წმინდა გიორგის მონასტრად. ძალიან კარგი იქნება შვილო, მაგრამ რა ვიცი და დამიდგენ გვერდში და ეს ახლა რაც არის გაკეთებული, აგერ დამიდგენ ისევ ის საბერძნეთში მცხოვრები, ათენში მცხოვრები, იგივე ის ხალხი და დღემდე ეს გამაკეთებინეს აქ რაც არის. აქ სახლი ვიყიდეთ, მოხუცებული ქალი იყო, არის ახლა ჩვენთან არის, ვიყიდეთ და ახლა გითხრეს, რომ თუ მოგვივლიო შვილო, მოგცემ თუ ამ სახსო და კითხვა ჩვენ უთხარით და ეკლესიასთან, იქვე ეკლესიასთან ახლოს არის სახლი. ტერიტორია არის 5000 მეტრო. რეაბილიტაციის პროცესში მყოფი დედათა სამყოფელი ორსართულიანია. პირველი სართულის ფართი სატრაპეზოდ და სასაწყობედაა განკუთვნილი. მეორე სართულზე კი ძირითადად მოსასვენებელი და საძინებლები განთავსდება. სარემონტო სამუშაოები ამჟამად მხოლოდ მეორე სართულზე იქნა ჩატარებული. გაილესა და კოსმეტიკურად შეთეთრდა კედლები, გაკეთდა ჭერი, შეიცვალა კარფანჯრებიც. იმის გამო, რომ იქ მყოფ დედებს მეურნეობით მოუწევთ თავის რჩენა, მონასტერთან ახლოს საქონლის ბაგაც შენდება. გვინდა ფუტკარი დავიყენოთ. ბოსელი, ახლა ეს ბოსელს უძახეთ, სადაც საქონლის სამბულია, ერთი 10 ძროხის გავაკეთეთ, პირველად დავიწყეთ ბოსელის გაკეთება. იმიტომ რომ ერთი 10 ძროხა, 2 ძროხა ამ ქალბატონმა დაგვაფერა. მინდა რომ მონასტერს კონდეს თავისი შემოსავალი, ყველი იქნება, რძე იქნება, ძის პროდუქტი, ყველაფერი გვინდა. აგერ ახლოს წყალი გვაქვს 200 მეტროში, წყალსაცავია. უამრავი თევზი აშეთ, მის ლესენზიასაც შეგვიდენ მოგცემთო და ძალიან მდიდარი იქნება თევზითაც, მოვამარიგებთ ამ დედათა მონასტერს. სამონაზვნე ელენე ერთ-ერთია იმ დედაუებს შორის, ვინც ახალსოფლის დედათა მონასტერში იმოღვაწევებს. იგი წარმოშობით ოკრიბელია და გარკვეული წლები საბერძნეთში იცხოვრა. მონაზვნობა მისი ბავშვობის ოცნება იყო და ამიტომ ამ ტვირთის ზიდვა კვლავ თავის მხარეში გადაწყვიტა. დიდი სამუშაოებია ჩასატარებელი, სანამ მონასტრად ვეკურთხებით. ეს მონასტერი ჩაფიქრებულია ძირითადად, რომ დაეხმაროს იმ ქალებს, რომლებიც საზღვარგარეთ ცხოვრობენ და ერთ მშვენიერ დღეს, როცა სახლში დაბრუნდებიან და წლების განმავლობაში საქართველოში არ უცხოვრიათ და ოჯახის სიტუაციას მოწყვეტილები არიან და თითქოს ზედმეტათაც კი გრძნობენ თავს, როცა ოჯახში ჩამოდიან და ეს სულიერი კრიზისში ვარდება ასეთი ქალბატონები და აი იმ ქალბატონების რეაბილიტაციისთვის, რომ შეეგუონ პირობებს ძირითადად ამ ქალბატონებისთვის
იქნება ჩვენი მონასტრის კარები ღია, რომ რეაბილიტაციაში, სამშობლოში, დაბრუნებაში, თავიანთ ოჯახში დაბრუნებაში რომ დავეხმაროთ, რომ წასასვლელი ბევრი არის, რომ აი ისეთი შემთხვევებია, დაბრუნდნენ ქალბატონები და ზოგმა თვითკვლელობი დაასრულა, სიცოცხლე ოჯახში რო ვერ ნახეს თავიანთი ადგილი, წლების განმავლობაში მუშაობდნენ და მოდიან და ოჯახში. აი ეს მონასტერი ზუსტად აი ამ ქალების დასახმარებლად იქნება და იმედია, რომ საზღვარგარეთ ცხოვრები ქალბატონები ამას გაითვალისწინებენ და დაგვეხმარებიან ეკონომიურად აი ამ მონასტრის აღშენებლობაში. შეიძინეს იგი საკომპლექსო აღშენებლობისათვის მზადდება და ვთქვა უმეც, რომ ყველაფერი კარგად გაკეთებული იყოს, ისე რომ აქ მონასტერი დამკვიდრებული იყოს და დედები დამკვიდრებული იყოს და ღვთისმსახურება აღვლენილი იყოს ყოველთვის. და კარგი იქნება, თუ ვინმე გამოუჩნდება ისეთი დამხმარე გვერდში მდგომი ადამიანი, რომელიც ამ დიდ საქმეში მიიღებს მონაწილეობას სულიერ აღჩვენებლობაში. მეთმა დაგლოცოთ და მეთმა გაგაცნობთ. სულიერად სამოღვაწეოდ მსურველთათვის მომავალში მონასტრის კარი ღია იქნება, თუმცა ამისთვის საჭიროა, რომ მისი მშენებლობა ბოლომდე მივიდეს. რეაბილიტაციის პროცესის დასრულება შემომწირველთა კეთილნებაზეა დამოკიდებული. მხოლოდ ამის შემდეგ გახდება ახალსოფლის დედათა მონასტერი მოქმედი.